გამარჯობა მეგობრებო, ვაგრძელებ კითხვებზე, თქვენს კითხვებზე პასუხების ჩაწერას და აი ასეთი ცოტა ვრცელი, მაგრამ საინტერესო, ბევრისათვის საინტერესო იქნება ამ კითხვაზე ჩემი პასუხი, ასე მგონია. როგორც ცნობილია, ჩვენი ფიქრებით ვიზიდავთ ჩვენს რეალობას. კი ბატონო. და კონკრეტული ტექნიკა რატო არ მოქმედებს პირად ურთიერთობებზე? და აქ რატო გვეუბნებიან ქოუჩები? გაუშვი ფიქრი, ჩაეხსენი და პიროვნება იგრძნობს ენერგიის წყვეტას, თქვათ და გამოჩნდება. ანუ აქ რატო მოქმედებს საპირისპიროდ ჩვენი ფიქრები? ახლა უყურეთ, როგორც პირველ რიგში მადლობა კითხვისთვის, მინდოდა მეთქვა. მეორე, სხვა კოუჩები რას ამბობენ და ვის რას ეუბნებიან, ანგნებავთ ფსიქოლოგები ან სხვა პროფესიის წარმომადგენლები, ნუ არ ვიცით, ეხა სხვისი სიტყვებზე მე არ ვარ პასუხისგებელი და ვერც პასუხს ვერ გაგცემთ მათ ნაცვლად. რაც შეეხება ჩვენს ფიქრებს, კი ბატონო, ჩვენი ფიქრებით ვიზიდავთ რეალობას, მაგრამ უყურეთ, ხშირად საპირისპირო რეალობას ვიზიდავთ ხოლმე. უყურეთ, რა შეა საქმე. როდესაც შენ რაღაც გინდა და ერთხელ გააკეთე, ვიზუალიზაცია იქნება, ასკეზა იქნება, უამრავი სხვადასხვა ტექნიკა, ხო რომ აი ეს სასურველი რეალიზდეს შენს ცხოვრებაში. პირველი, რაც უნდა გვახსოვდეს, ჯერ ეს ერთი, რაც უფრო დიდია ჩანაფიქრი და სასურველი მოცემულობა, მით მეტ ძალისხმევას მოითხოვს. ყოველთვის ვადარებ ხოლმე ხლა, რომ მოინდომო რომ 100 გრამი დაიკლო, ან რომ მოინწონაში, ან რომ მოინდომო რომ 20 კილოგრამი დაიკლო, სხვადასხვა დრო და სხვადასხვა ძალისხმევა ჭირდება ამას, ხო? იგივეა ჩვენი სურვილებიც, არის ძვირფასი დიდი მნიშვნელოვანი სურვილები, არის უბრალო სურვილი. უბრალო მალე ხდება დიდი და მნიშვნელოვანი, ცოტა მეტი დრო ჭირდება იმას გამოსახვისთვის. ეს ერთი მოცემულობა. მეორე მოცემულობა. მოდიში, წაპონობს ჩემი Facebook-ი, გამოურთო ხმა. მეორე მოცემულობა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენი ფიქრებით ვიზიდავთ რეალობას. ანუ წესით სასურველი უნდა მოვიზიდოთ, მაგრამ სასურველზე რომ დაждები და იფიქრე, თქვათ, აი რამდენი ხანი იფიქრე? 1 საათი. ესეც იშვიათად ხდება ხოლმე, მაგრამ აი დაჯექი და მთელი 1 საათი, არ ვიცი, წერე თუ მედიტაცია აკეთე თუ ილაპარაკე, ანუ რაღაცა რაც გინდა. და დანარჩენი 24 საათი, ნუ კარგი 24 არა, ის დრო რაც ფხიზლები ვართ, თქვათ 16 საათი, ხო, 8 საათი გძინავს, 16 საათი გვიძავს. და იმ 16 საათიდან 1 საათი ფიქრე, რომ ეს როგორ მინდა ეს რაღაც, და დანარჩენი 15 საათი ძირითადად ავტომატურად ვფიქრობთ, რომ როგორ არ გაქვს ეს რაღაც. უყურეთ, თვითონ ფორმულირებაშიც კი მინდა, თქვათ, არ ვიცი, რაღაცა, არ ვიცი, მაგიდის ყიდვა მინდა, ხო? თავად ამ ფორმულირებაშიც კი დევს აზრი, რომ მე ეს მაგიდა არ მაქვს. და სასურველის მოზიდვის სპეციალური ტექნიკები არსებობს. ეს არ არის უბრალოდ მინდა, აი წარმოვიდგინო როგორი მაგიდა მინდა, თუ მანქანა მინდა, სახლი მინდა, თუ კაცი მინდა, თუ ქალი მინდა, თუ რაც მინდა. ცოტა, ანუ სხვანაირად, თითქოს იგივეს აკეთებ, მაგრამ სხვანაირად, ხო? და ისევ დაუბრუნდები მთავარ აზრს, რომ თუნდაც სწორად გააკეთო ეს მოზიდვის ტექნიკა და სასურველი რეალობის გააზრება და წარმოსახვა, დანარჩენი დრო ფიქრობ იმაზე, რომ არ გაქვს, გაკლია, რა საწალი ხარ, რა ცოდო ხარ, როგორ გინდა, როგორ არ გაქვს. და 1 საათი პლუსი და 15 საათი მინუსი, რომელი გადაწონის? მიხვდით ხომ? რაში არის აქ ხრიკი და რაში არის აქ მთავარი შეცდომა დავარქვათ თუ აქილევსის ქუცლისადა ჩამარხული. და მომდევნო კიდე, რაც შეხება ურთიერთობებს და კოუჩები რატომ ამბობენ, რომ ეს პიროვნება დაივიწყე, ჩახსენი. უყურეთ, ჩვენ პიროვნება კი არ გვინდა სინამდვილეში. ყოველ ჩვენთაგანს, ქალი იქნება თუ კაცი, უნდა სიყვარული, პატივისცემა, აღტაცება, სითბო და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ, რასაც აძლევს პარტნიორი, ხო? და უნდა სიამტკბილობა და თავის კარგად გრძნობა, და ამიტომ უნდა პარტნიორი. ასე ვართ მოწყობილები. და აქ
პირველი თავი ის არის, რომ შენ შეიძლება ჩაფრენილ ხარ ვიღაცა კონკრეტულ ადამიანს, მაგრამ ის ამას ვერ მოგწევს. და შესაბამისად აზრი არ აქვს მასზე ჩაფრენას, ხომ? და ამიტომ უნდა გაუშვა ის ადამიანი. ეს ერთი. მეორე, ჩვენ ამ ყველაფერს ასე სასოწარკვეთილად მოვითხოვთ პარტნიორებისაგან, მაშინ როდესაც არ გვაქვს ჩვენ თვითონ თავად ჩვენი თავის დაფასება, ჩვენი თავის სიყვარული, ჩვენი თავი თახტაცება, საკმარისი თავდაჯერებულობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ჯერ შენ თვითონ შინაგანად უნდა დაიმკვიდროს, მერე კი ბატონო, ეს გექნება და როდესაც შიგნით ამას გარკვეულ დონეზე დაამუშავებ შენში პარტნიორის შესაბამისი გამოჩდება და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რაღაც, თუ კი ადამიანი მეორე ადამიანის მხრიდან არ არის ნებართვა, რომ მასთან ერთად შენ წარმოიდგინო, არ ვიცი, გნებავს თქვენი ტკბილი ოჯახი, გნებავს თქვენი ტკბილი თანაცხოვრება, თუ თქვენი შესანიშნავი სექსი, თუ კიდევ რაღაც, ხომ? ნებისმიერი რაღაც, როდესაც ჩვენ სხვა ადამიანს, გარეშე ადამიანს, ეს არ ეხება არასრულწლოვან ბავშვებს, და ეს არ ეხება იმ ადამიანებს, რომელთაგანაც გვაქვს ჩვენ ნებართვა. ანუ მაგალითად მე, ჩემი ქმარი და შედვართ ისედაც ერთად, წარმოვიდგენთ, აი ერთ წელიწადში ეს უნდა ავაშენოთ, ეს ტი ბიზნესი უნდა გავაკეთოთ, იქ უნდა ვიყიდოთ სახლი და ამას ისედაც ვაკეთებთ ერთად და შესაბამისად ღმერთ რომ მარტო ჩემს ვიზუალიზაციაში, ან მან მარტო თავის ვიზუალიზაციაში ეს რომ გააკეთოს, ან თერაპევტი არ დაშავდება. მაგრამ თუ კი იმ პარტნიორი იქნება, თუ მეწყვილე იქნება, თუ შეყვარებული, თუ ვინც კიდა იყოს, ხომ? ის წარმოდგენა არ აქვს მას. მან არ ვიცი, შეიძლება უბრალოდ ხვდება, ან არა აქვს რაღაცა შორს მიმავალი გეგმები შენთან დაკავშირებით და შენ კიდ გახარ და აკეთებ ვიზუალიზაციას, ეს გამოდის, რომ მის ბედში ერევი, მის ენერგეტიკაში ერევი, მის ნებელობაში ერევი და ეს უკვე შავმაგიად ითვლება. ამიტომ ზრდასრულ გარეშე ადამიანებზე, შვილებზეც კი, ზრდასრულებზე უკვე 8-12 წლის ზემოთ, ხო, გარდა ჯანმრთელობა და სიკეთე. აი მე შენ გიზუს, სიკეთე, ჯანმრთელობა და ბედნიერება ნებისმიერ ადამიანს შეგვიძლია რომ ვუსუროთ, მაგრამ სიკეთე, ჯანმრთელობა და ბედნიერება ჩემთან ერთად არა. ეს უკვე ჩარევაა. იქნება ის შენთან ერთად ვერ იქნება ბედნიერი და ამიტომ შესაბამისად ხომ საკუთარ შვილებსაც კი, როდესაც მათთვის რაღაცა ვიზუალიზაციას ვაკეთებთ, უკვე 12 წლის ზემოთ, ნუ ზოგი მოსაზრებაა რომ 8 წლის ზემოთ, ზოგი 12 წლის ზემოთ, უკვე ნებართვა უნდა ვკითხოთ, რომ შეიძლება რომ მე შენთვის ეს შემთხვევა ღმერთს ან ამის ვიზუალიზაცია გავაკეთო ან ასე შემდეგ, ხომ? ანუ სხვა ადამიანი იმ სხვა ადამიანს იქნება არ უნდა შენთან ერთად ყოფნა და შენ შენი ვიზუალიზაციით ძალით მას აიძულებ, ხომ? აღარ განმეორდები. ეს არის მის ნებელობაში ჩარევა და კატეგორიულად აკრძალულია.